პროტესტი შეიძლება იწყება ვიწრო წრეში. შეიძლება ერთმა ადამიანმა დაინახოს, აღმოაჩინოს უსამართლობა, მაგრამ ეს შემდეგ უნდა გავრცელდეს, მანამ სანამ საზოგადოება არ შეთანხმდება, რომ ეს იყო უსამართლობა. მე მჯერა, რომ საზოგადოებაში არის ძალიან ძლიერი მოთხოვნილება დაადგინოს რა არის სწორი, რა არის ადამიანებისთვის კარგი, რაც არ უნდა დროებითად ეს შეფერხდეს, ეს მოთხოვნება ვერცად ვერ წავა. ადამიანის უფლებები არის ბევრად უფრო მყარი, ვიდრე რომელიმე ქვეყნის, რომელიმე მთავრობა, რომელიმე რეჟიმი, ან რომელიმე თუნდაც დროებითი მოვლენა. როგორც ამბობენ, ერთხელ რო დაინახავ, იმას მერე ვეღარ არ დაინახავ. ჩვენ უკვე ვიცით რა არის დემოკრატია, ვიცით რა არის დაცული ადამიანი, უსაფრთხო გარემო და ჩვენ ახლა ვერ დავიჯერებთ ეს არ არსებობს. ეს არსებობს და ჩვენ აუცილებლად გვექნება და აუცილებლად მივალთ მანდ.